მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ეკიმი გვირჩევს მე მისი წამყვანი ნუკასტეფნაძე ვარ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში საუბრობთ თუ როგორია ზოგადი მდგომარეობა პროფილაქტიკური აცრების ერონული კალენდრი გათავალისჭებული ვაქცინაციების შესახებ ასევე რა რეკომენდაციები შეიძლება მივცეთ იმ მშობლებს რომელთა შვილებსაც დარგეულია თأسე ვთქვა პროფილაქტიკური აცრების ერონული კალენდრის ვადები და ზოგადად რას მოიცავს ჯანდაცვის მუშაკებისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროფესიონალები შესაძლებლობების განმტარებისა და კომუნიკაციის მხარდაჭერის პროგრამა ამ დასაქმებულ ჩვენს ეთერში ઉપსვახებიან. ა ჯანდაცვის მუშაკისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პროფესიონალების შესაძლებლობების განმტარებისა და კომუნიკაციის მხარდაჭერის პროექტის მენეჯერი თამთა ხუციშვილი, მოგესალმებით თამთა. და ასევე ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს გაეროს ასოციაციის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პროგრამის კოორდინატორი ზურაბ ალხანიშვილი. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ. აა თავდაპირველ თემ თა თქვენთან გადმოვალთ ეკითხვით, რომ ვისაუბროთ ზოგადად, რას მოიცავს ჯანდაცვის მუშაკის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროფესიონალების შესაძლებლობის განვითარების კომუნიკაციის ხადაჭერის პროგრამამასთან დაკავშირებით რომ გვესაუბროთ. ამ გამარჯობა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მადლობა თქვენს მედია საშუალებას, რომ ამ თემის გაშუქებით ხართ დაინტერესებული. განსაკუთრებით ეხლა, როდესაც ეს რაღაცა მაინც ვირუსების პერიოდი გვიახლოვდება და ისევ და ისევ აქტუალური ხდება ვაქცინაციისა და იმუნიზაციის თემა. და ლოგიკურად გადავალ კიდევაც რა არის მთავარი არსი ამ პროექტის ამ ამაზე ზურა რადგანაც ავად არის ფეროს წარმოადგენელი შემდგომ უფრო დეტალურადაც ისაუბრეს მაგრამ მოკლედ შესავალის სახეთ რო აღხსენოთ Covid პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით დაიხია ვაქცინაციის მაჩვენებელმა ქვეყანაში ამ ამაზე ხშირად ჯანმრთელობის ოფიციალური ორგანიზაცია ამობს კიდევაც რომ 10 წლიის წინანდელ მაჩვენებელს დაუბრუნდა რუტინული რუტინული იმუნიზაციის მაჩვენებელი ბავშვებში რომელიც ძალიან საშიშია და ძალიან საფრთხილუო რეალობაა და მნიშვნელოვანია რომ ეს მაჩვენებელი უკან წამოვიდეს რაც იმას ანუ ისევ გაიზარდოს რაც იმას ნიშნავს რომ მშობლებმა მეურვეებმა ადამიანებმა ვისაც ყავთ ოჯახში იმ Ziele trabani, romeits mishnalovania, rom um, man gaagrdelos tavisi rutinoli vaktsinacija, uh, es gadatzqetelba miigon da vaktsinatsiis mačvenebeli koeqanashi da obrundes aiam mačvenebels, romelic gvadzlevs simšvidi sapuzvels. Shesabamisad bizani es iqo proektis Gaeros associatsiam 2000 2020 tliidan realodrotsats pandemii Covid pandemii daiqo sakartoloshi misi prioritetuli mimartuleba gakha da საზოგადოებრივი ჯანდაცვის თემა და ამ ხრივ უწვეტად ვახსენებ უკვე ორ წელია პროგრამებს, მე სამი წელი აქვს უწოდოთ პროგრამებს საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიმართულებით. ამ კონკრეტული პროგრამის პროექტის ბოდიში მიზანი არის საქართველოსი სხვადასხვა რეგიონებში და მუნიციპალიტეტებში საზოგადოებრივი ჯანდაცვის საკითხებზე კონკრეტულად იმუნიზაციაზე პასუხისმგებელი ადამიანების გადამზადება კიდევ ერთხელ საზოგადოებასთან იმუნიზაციისა და ვაქცინაციის შესახებ ინფორმაციის მიწოდების საკითხებში და უშუალოდ მოსახლეობის კონკრეტულად სამიზნე მოსახლეობა ეს არის როგორც წეღან აღვხსენე იმუნიზაციის ასაკში ყופי ბავშვებისა და მოზარდების ვაქცინააცია და იმუნიზაცია და აი ამ ამ პროცესების ხელშეწყობა. ეს იყო მთავარი იდეა, რაც ჩვენ გვინოდა რომ დაგვეწყო და ამჟამად რეალურად ვასრულებთ აი ამ კამპანიას, კამპანიის ხასიათი ქონდა რომელიც რომელიც რომელი შედეგებსაც ნუ რეალურად დავინახავთ, როგორც კი ამის მონიტორინგის და გაზომვის შესაძლებლობა იქნება NDC-ის ფარგლებში. დასეგები. აა რამდენ რეგიონში ჩაატარეთ შეხვედრები? აღნიშნეთ, რომ უკვე ორი წელი ახდენება აღნიშნული შეხვედრები და აი ვისთან კონდათ ქواس ტრენინგები რა სახის და რა შედეგი მიიღეთ? ან თუ გაქვთ აი მე სახის უკვე დასკვნა და შედეგებზე რომ ისაუბროთ. მადლობა, ძალიან საცირო შეკითხვა. თავიდან როგორ სად შეიძლება რალოკაციები შეირჩა? დავიწყებ რომ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ დაავადებათა კონტროლის ცენტრთან რომელიც მუდმივად ახორციელებს მონიტორინგს როგორ მიმდინარეობს როგორი არის მაჩვენებელი იმუნიზაციის სხვადასხვა ქალაქებში. გამოიკვეთა შედარებით დაბალი მაჩვენებელი 41 ქალაქში, 41 მუნიციპალიტეტში უფრო სწორად და ეს მუნიციპალიტეტები არიან სხვადასხვა რვა სხვადასხვა რეგიონები. რეალურად ყველა რეგიონია თითქმის წარმოდგენილი აი ამ დაფარვის არეალში. შესაბამისად ჩვენ მაისში ჩამოვიყვან მოვიწვიეთ პროფესიული ამაღლების ტრენინგზე ასე ვთქვათ ვაქცინაციაზე პასუხისმგებელი ადამიანები ყველა ამაღნიშნული მუნიციპალიტეტიდან ახლა აღარ ჩამოვთვლი მაგრამ თუ ამის დეტალური ინფორმაციის მიღების შესაძლობაა სერიოზული ექნება თქვენს მაყურებელს ჩვენ შეგვიძლია მოგაწოდოთ კონკრეტული ქალაქების ჩამოთვალი რაც არ ვიცი თქვენს ვებგვერდზე დაურთოთ ინფორმაციის სახით და ამ ადამიანებთან რამდენიმე დღენი მუშაობის შემდგომ უკვე საფხულში დაიწყეთ ძალიან აქტიურად შეხედრები უშუალოდ მოსახლეობასთან. შეხედრები მიმდინარეობდა როგორც ურბანულ ცენტრებში, ასევე სოფლებში, მათ შორის მაგამთიან და ცენტრებიდან საკმაოდ დაშორებულ სოფლებში. ნიშნულოვანი ფოკუსი ქონა ასევე გაკეთებული ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებზე და განსაკუთრებით აი იმ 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 სოფლებსადაც но мачорис адамებს შეიძლება სახელმწიფო ენაზე არ შეძლოთ მუდმივად უწყვეტ რეჟიმში ინფორმაციის მიღება საზოგადოებრივ ჯანდაცვის თემებზე ამიტომ ადგილობრივი საზოგადოებრივ ჯანდაცვის წარმომადგენლები გამამდზადდნენ როგორც საუბრат მოსახლეობასთან ძალიან მარტივი საკომუნიკაციო ენით და როგორ მიეწოდებინათ ინფორმაცია რატომ არის მნიშვნელოვანი ვაქცინაცია რა საფრთხეები შეიძლება გამოიწვიოს ვაქცინაციის ჩაუტარებლობამ და ასევე სხვადასხვა მკითხველებელზე დაფუძნებული ინფორმაციები მიეწოდებინათ, რომელიც გააქარწყლებდა დეзинფორმაციას, აი ამ უწყვეტი ნარტადის, რომელიც მიედინება სამწუხაროდ საზოგადოებამდე, იმისთვის, რომ უბრალოდ დათესო შიში და სკეპტიკურად განეწყოს მოსახლეობა ვაქცინაციის მიმართ, აი ამის აპირწონეთ, მკითხველებელზე დაფუძნებული დაფუძნებული ინფორმაცია როგორ მიეწოდებინათ ძალიან ესეთი მარტი მარტივად აღსაქმელი არა სამედიცინო ტერმინები ძალიან დატვირთული ენით. შესაბამისად მოვიწავით აი ეს ყველა მუნიციპალიტეტი, ზოგიერთ მუნიციპალიტეტში რომ დენჯერメს ჩატარდა შეხვედრები ქინა გამამდინარე თუ რამდენად იყო ამის საჭიროება შეხვედრები იმართებოდა მაქსიმალურად ისეთი გრაფიკით რომ მოსახლეობას ქონოდა მაქსიმალური ინფორმაცია შესაბამისად ადგილობრივი მუნიციპალი ადგილობრივი კოორდინატორები ძალიან გвихმარებოდნენ მობილიზებაში ადამიანების და ასევე ჩართული იყო პროცესებში აი ეს ეგრეთ წოდებული თემის ლიდერები ადმინისტრაციის წარმომადგენლები სკოლისა და საბავშვო დაწესებულება ა გაბაღების თუ საბავშვო ბაღების დაწესებულების წარმოდგენები, ანუ ყველა ვისაც კონტაქტი აქვს სამიზნე აუდიტორიასთან, რომ რა შეიძლება მეტ ადამიანს ქონდეს ინფორმაცია. გასაგებია. ა ვინ ახორცელებს ზოგადად ამ პროექტს და ზოგადად ამ რამდენი ხანია რაც მიმდინარეობს და რამდენი ადამიანი მოიცავს ეს თუ გაქვთ უკვე ეს ციფრები? დიახ, ხო აი, აქვე დამავიწყდა წეგან თქვენი კითხვა დასვით, რომ შედეგები თუ შედეგები ა შედეგები რეალურად არის ვაქცინაციის მაჩვენებელი ისევ და ისევ ამ ქალაქებში რომელseits რომ ეს ინფორმაცია ტავსი ყრის CDC-სთან დაავადებთა და კონტროლის ცენტრთან და მათგან მოდგა მოდგა გვექნება ჩვენ ინფორმაცია ახლა გუშინ მაგალითად მეც და ზურათ შემოقفებოდით ჩართებული სოციალური ორგანიზაციის ჩატარებულ ღონისძებაზე სადაც იყო ერთგვარი ინფორმაციკარკვეულ წილად მაგალითად ადამიანის პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა ის გამოყენებასთან დაკავშირებით და ამხრივ მცირე პროგრესები უკვე არის ანუ უფრო მეტი ადამიანი აიცრა ვიდრე ეს მაჩვენებელი იყო მაგალითად წლის დასაწყისში თუმცა ეს არ ნიშნავს იმას რომ საკმარისია და ამაზე მუშაობა უნდა შევწდეს კიდუფრო უფრო უფრო კომპლექსური და უფრო მეტი ორგანიზაციона ჩარტოს ამაში და როგორც არის ჩვენი ხედვა ყოველ შემთხვევაში გარეს ასოციაციის ხედვა არის ის რომ თავად თემი უნდა იყოს ძალიან აქტიურ ჩართული ანუ ადამიანები თვითონ და იყვნენ ამ პროცესებში ჩართული და ამისთვის ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ სათემო ორგანიზაციებთან არასამთავრობო სექტორთან და ზოგადად სამოქალაქო სექტორთან რომ ყველა ანუ ვისაც კი რეპუტაცია აქვს ადამიანებთან მათ შორის ნდობა ეს ყველა ადამიანი იყოს ამ პროცესებში პირველ რიგში ინფორმირებული და შექმნ ჩართული ეხლა რაც შეეხება განხორციელებას აღნიშნული პროექტი არის საქართველოს სოციალური ორგანიზაციების საერთო ოფისის პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. GAEROS ასოციაცია არის უშუალოდ განმხორციელებელი საინფორმაციო კამპანიის აი ამ რეგიონებში. ჩვენი სამიზნე აუდიტორია დღევანდელი მონაცემებით არის 2000 ადამიანამდე დაახლოებით. ეხლა وامუშავებთ კიდევ მონაცემებს, საბოლოოდ ვითვლით, მაგრამ იმაზე გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ შეხ webdriver-ი დავიწებთ რეალურად მაისის ბოლოს და თავი თემთლიანი კამპანია ჩატარდა საფულის პერიოდში, შესაძლოა მოიხსენებათ რომ ბევრი ადამიანი არის წასული და სასwensებლო ზონები არის ყოფილა კოლექცი გქონდა ეს ganz და ხო ნამდვილად შევძლებდი და მოვიცავდით ყველა ყველა მუნიციპალიტეტში სამიზნე მუნიციპალიტეტებში ადამიანებს და ძალიან სასიამოვნოა ის რომ იმაზე მეტი ადამიანის მოცულ მოახერხეთ ვიდრე გქონდა დაგეგმილი ანუ გამოდის იმას რომ ਇਸ გამოდის ადამიანებს აქვთ ინფორმაციის საჭიროება მათ უხარიათ რომდესაც აქვთ შესაძლებლობა მათ საველოში jamtelobi sazogodobi jamnatvis spetsialist ushualo da usvan shekitkovebi kitkovebi ar vitsi shishebi gauzianon da miigon pasuxvebi amiton auditoriis dastreba iqo zaleian zaleian magali da zaleian interaktivuli iqo shekhodovebi amaze zura mere kidepo kargad isavros sadgan stavadozguvebo da kholme shekhodrebs adgilobri koordinatorobtan ertad მადლობა თემთან ძალიან საინტერესო და აი ამ მომწურავი ასე ვქოთ ინფორმაციისთვის. აა ზურა თქვენთან გადამოვალ შემდეგი კითხვაზე, აი ზოგადად, რომ ვისაუბროთ როგორია ზოგადი მდგომარეობა პროფილაქტიკური აცრები, ეროვნული კალენდრით გათვალისწინებული, ასე ვქოთ ვაქცინაციების შესახებ. აა მოგესალმებით და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, გიხდით, რომ ამ საკითხით დაინტერესდით, იმიტომ რომ აა აა მედიის ჩართულობა განსაკუთრებით აა იმედიის ჩართულობა რომელიც ადგილობრივ თემთან მუშაობს ეს არის ერთ-ერთი საკვანძო და მნიშვნელოვანი საკითხი. იმიტომ რომ ჩვენ იგივე ჩართულობის მმართველობის სპეციალისტები ვერაფერს გავხდებით აა დახმარების გარეშე. ერთ-ერთი როლი თამთა მამაზე ისაუბრა უკვე ეს არის მნიშვნელოვანი როლი თვითონ სათემო ორგანიზაციები და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასევე არის მედია. ასე რომ ამისთვის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და ვისურვებდი რომ ეს იყოს რაცაა უბრალოდ უბრალო სისტემური და ხშირად შეგვეძлос ადამიანებს ვესაუბრო თქვენი საშუალებით. აიხა როგორი არის ზოგადი მდგომარეობა, ზოგადი მდგომარეობა დაახლოებით ისეთია, აა საქართველოში დაახლოებით ისეთი მდგომარეობა, როგორც გლობალურად. ანუ Covid პანდემია გამოიწვია ის, რომ შემცირდა მიმარტივიანობა რუტინულ ვაქცინებს როベძახით, საბავშვო ვაქცინებს როベძახთ, აი ეს ჩვენი ეროვნული კალენდრით გათვალისწინებული ვაქცინები რაც არის. ნუ 13 13 დაავადების საწინააღმდეგო ვაქცინაზე ვსაუბრობთ ახლა. ეს არის გლობალური ტენდენცია, რომელიც შეინიშნა ყველგან და ასევე საქართველოს უერთდება იმ ტენდენციას, რომ სიტუაცია ნელა, მაგრამ უმჯობესდება. ამას ახლა თანახლავს სულაც შეგანანში ჩატარებული კვლევა. И все, როგორც сакатолоші а міністертельстві мшаоба спеціалістебі, ро конкретული бізневи да адгина ра іго ам шамціребіс, шамціребіс бізнебі ра іго, мага ну ерт-еті зіритати да албат гадамцвети аріс іс, ро айам чакетилобам да самедицино сервісебзе хелмісацдомобіс шамціребам гамоїція автоматурат вакцинаціазе мімртві шамціребац. თუმცა, აქ არის კიდევ ერთი მომენტი. ერთი მომენტი არის ის, რომ მე ყოველთვის ხას უსვამ ხოლმე სწორედ აი ამ საკითხს. ჩვენ უფრო მეტი უნდა ვესაუბროთ ადამიანებს იმ სიკეთებებზე, რაც მოუტანა ვაქცინაციამ კაცობრიობას და მათ შორის საქართველოსი, რომელიც ეს სისტემა ჩვენთან 90-იანი წლებიდან აა აწყობილი იყო კარგად მუშაობდა და თუკი ჩვენ შეგვიძლია ვთქვა რომ ჩვენს ქვეყანაში რაღაც სისტემა ყოველთვის ფუნქციონირებდა წარმატებულად და გამართულად ეს იყო სწორედ აი ეს ცივი ჯატვის სისტემა და ზოგადად ვაქცინაციის სისტემა. ა ამიტომ მაღალი მოცვა რუტინული ვაქცინებით ნიშნავს იმას რომ ჩვენ აღმოფხვერით ძალიან ბევრი დაავადება. აი 2000-იან წლებidan რო დაიწყო 90-იანებში თქონდა და 2000-იან წლებidan უფრო გაა და ის რომ რაღაც დაავადებები თითქმის გაქრა ან თლიიანად გაქრა საქართველოდან და საბოლოო ჯამში მივიღეთ შედეგად ის რომ ადამიანები აღარ ფიქრობთ ხოლმე რა საფრთხეები შეიძლება ჩვენ გარშემო არსებობდეს და ეკლო ინტერესს ზოგადად ვაქცინაციის მიმართ იმიტომ რომ თითქოს ეს რაღაც ძალიან დიდი ხნის წინ ხდებოდა თითქოს ეს რაღაც სადღაც ეს საფრთხეები შეგვგან არ ის ჩასაფრებული და ასე შემდეგ ამიტომ ახლა ხარა ჩვენ პირველ რიგში ვაკეთებდით ამ შეხვედრების დროს სწორედ აი ამ სარგებელს უჩვენებდით და ვახსენებდით, როგორი იყო ცხოვრება მანამ, სანამ მაგალითად დიფტერი აღმოიფხვრებოდა, ან პოლიომიელიტი აღმოიფხვრებოდა, და როგორი არის დღეს. და იმიტომ რომ ისეთი ნათელი მაგალითები გვაქვს ამის. აი ჩაბრდანდით ნებისმიერი ადამიანი, ხო ჩვენს მაყურებს მივმართავ. და დაელაპარაკეთ ადგილობრივ პედიატრებს სხვადასხვა პროფილის ექიმებს და devkitეთ. როგორი არის დგომარეობა ძიმეთ იარეებთან დაკავშირებით. ბოლოს როდის ყავდათ პაციენტი, ბავშვი ძიმეთ იარეით. ნუ ან ვერგაიხსენებენ ან გეტყვიან რომ ეს იყო 10 წლის წინ 15 წლის წინ ეს არის ზოგადი მდგომარეობა რაც არის საქართველოშიც რატო იმიტომ რომ ჩვენ დავნერგეთ შესაბამისი ვაქცინები კალენდარში ჩვენმა ჯანდაცვის სისტემამ დაავადებათა კონტროლის ცენტრმა გადათ როტავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა რომელსაც გამოიწვია ეს შედეგი. აი ეს არის ხოლმე ჩვენი ძირითადი საზრუნავი და ასეთი კმედებები, რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ და სხვა პარტნიორი ორგანიზაციებიც აკეთებენ, ხო? ანუ შეხვედრები ადგილობრივი მოსახლეობათან, სხვადასხვა საინფორმაციო კამპანიების წარმოება ეს არის შეხსენება იმ სიკეთეების, რასაც რაც მოაქვს მე-20 საუკუნის ერთად ყველაზე დიდ აღმოჩენას, სამეცნიერო აღმოჩენას, ეს იყო ვაქცინების გამოგონება ზოგადად. იმიტომ რომ ეს არის უצვედი პროცესი. ჩვენ ამ ეტაპზე კი გვაქვს 13 ვაქცინა კალენდარში, მაგრამ შეიძლება მომავალში სხვა ვაქცინებიც დავამატოთ, იმიტომ რომ არის რაღაც ჩვენთან ახლა დაბალი ეპიდემიოლოგიური გავრცელების გამო ეს რელევანტური არ არის, მაგრამ თუ ასე მივუძგებით საქმეს, როგორც როგორც დღეს გვაქვს, ეს დაავადებების ეს თავს შეგახსენებს. აი რატომ არის ახლა ეს მნიშვნელოვანი, მარტივად რომ ვთქვა, აი წითელა შემთხვევაში. წითელა არის ის ინფექციური დაავადება, რომელიც არის ყველაზე გადამდები. ანუ ამაზე გადაამდები დაავადება არ არსებობს. ანუ იმდენად მარტივად გადადებადია და გადაცემადი რომ მისგან ფაქტობრივად ვერავინ დაიცავს თავს. თუ დაიწყო მისი გავრცელება ამავდროულად ეს არის ისეთი ინფექციური დაავადება რომელიც ადვილად მართვადია ვაქცინაციით. ის არ წარმოქმნის ახალ შტამებს, ანუ ფორმებს არ იცვლის ფაქტობრივად, შესაბამისად, ერთხელ როდესაც ეს იმუნური ფენა შეიქმნება, ეს ეს დაავადება აღმოიფხვრება. როგორც კი მოცვის მაჩვენებელი, ანუ სამიზნე მაჩვენებელი ამ შემთხვევაში გვაქვს 100%, ხო, ყველა ბავშვი უნდა იყოს 100% მაგალითად წითელაზე. მაგრამ როგორც კი ეს მაჩვენებელი იკლებს, ავტომატურად იზრდება. ალბათობა იმის რომ მივიღო ციტელას შემდგომი აფეთქება და ჩვენ შეგვიძლია რომ უკან გავიხედოთ და გავიხსენოთ ასეთი უამრავი აფეთქება, მათ შორის უკანასკნელ წლებში. ეს პირდაპირ პროპორციული შედეგებია ხოლმე. და ციტელა მაგაც არ გახლავთ ისეთი დაავადება, რომელიც მარტივად გადასატანია. ეს არის დაავადება, რომელიც ახლავს რომელიც შეიძლება ძალიან ძიმედ მიიმდინარეობდეს და ასევე მას ახასიათებს უმძიმესი გართულებები რამდენიმე წლის შემდეგ. აი ცითელას მიერიანცე ფალით, მაგალითად რომელსაც ვაუბრობთ, ხო, რომელიც ანუ გარდაქმნის შანსი ამ შემთხვევაში ადამიანს აღარ აქვს. აი ეს ყველაფერი როიქნა სწავდება ნაცნობი, ამიტომ ეს ყურაღება მუდმივად უნდა იყოს მიმართული ვაქცინაციის პროცესზე. დრო ჩვენ ეს შედეგები ისე barda გვიდგეს თორე როცა ისევ რაღაც ტრაგიკული შემთხვევები მოხდება მაშინ კი ხდება ხოლმე ამ პროცესების სტიმულირება და გააქტიურება ადამიანების მოთხოვნა ერწყება თქო. მაქამდე არ გვინდა რომ მივიდეთ ეს არის ჩვენი ამოცანა. კი ბატონო, გასაგები, მადლობა ზურაბ და აა რა ძირითადი გამოწვევები არსებობს ახლა ამ ეტაპზე? პროფილაქტიკური, ასე თქვათ, აცრების ერონული კალენდრგათვალისწინებული, აა ბავშვთა ვაქცინაციის, ასე თქვათ, მოთხოსთან დაკავშირებით, აი ამ მიმართებაში გამოწვევები დაგაქვთ ამ ეტაპზე? აა ყველა მუნიციპალიტეტში არის განსხვავებული მდგომარეობა. ჩვენ ზოგადად სწრაფით როცა ვშელობთ, ვამბობთ, რომ ზოგადად ჩემცիրებული არის, კი ბატონო, მიმართვიანობა. მაგრამ მუნიციპალიტეტების მიხედვით რო შეხედოთ, ზოგიერთ მუნიციპალიტეტში არის საკმაოდ კარგი მოქნებლები, მაღალი მოცვა, ზოგიერთ მუნიციპალიტეტში არის კრიტიკულად დაბალი. შესაბამისად გამიჭიხდება ახლა განვაზოგადო ეს ინფორმაცია. მაგრამ აი, ა სწორედ როცა თამთა ყურადღება სამახვილებდა რომ ადგილობრივად სათემო ორგანიზაციებთან მუშაობთ, სწორედ აი ეს იყო საფუძველი, რომ იმ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში იმ თემში რა ხდება, რა არის ის ბარიერები, რომელიც ხელს უშლის აი ამ პროცესს, აი ამ ყველაფრის აღმოჩენა გვინდა, რომ შესაბამისი ინტერვენციები ამის მიხედვით დაიგეგმოს. მაგრამ ძალიან ზოგადი რო თქვათ, ძალიან ზოგადი ეს არის ინფორმაციის ნაკლებობა. ინფორმაციის ნაკლებობა ადამიანებმა უბრალოდ არიციან და არასდროს ინფორმაციები აქვს რაღაცებთან დაკავშირებით. მაგალითი როგითხრათ. აი პანდემიის დროს, როდესაც იყო ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი, ხო, ადამიანებმა ვერ მოახერხეს ბავშვების მიყოლა სამედიცინო დაწესებულებებში, ან უბრალოდ ერიდებოდნენ, იმიტომ რომ რაღაცა რისკებთან იყო ეს დაკავშირებული. და მათ აღარიციან ამ შემდეგ როგორ უნდა მოიქცნენ შეუძლიათ თუ არა ეს კა ან რომელიღაცა ვაქცინის ერთი დოზა გაიკეთეს მეორე ვეღარ გაიკეთეს და აღიციან ამ შემდეგ როგორ უნდა დაიგეგმოს ეს პროცესი თავიდან ისწრება ვაქცინაციის პროცესი საერთოდ აღარა აქვს აზრი თუ როგორ შესაბამისად ამ თემებზე მუშაობთ შეგვიძლია გბრუ მოსახლეობასაც რომ ინდივიდუალურად ყოველას თავისი გამოწევის შესაბამისად გავცეთ პასუხები დასეგები. სწორედ რეკომენდაციებზეთ რომ ვისაუბროთ ზოგადად, ანუ რა რეკომენდაციები შეიძლება მივცეთა იმ შობლებს, რომელთა შვილებსაც მაგათ და დარღოული აქვს პროფილაქტიკური აცრის ეროვნული კალენდრთ გათვალისწინებული ვადაები და შეიძლება თუ არა აი გამოტოებული დოზები ასე თქვათ აღვადგინოთ. და ნუ თქვენ ახლა შეეხეთ იმ საკითხს რომელიც მართლა ყველაზე მნიშვნელოვანია მთლიან პროცესში და ზოგადად დედა აზრი რის გამო ჩვენ ეს საინფორმაციო კამპანია დავიწყეთ იყო სწორედ ეს. იმიტომ ჩვენ გვაქვს ასე ასე არა მხოლოდ ის რომ აი ზოგადად ვაქცინაციაზე, რუტინულ ვაქცინაციაზე მიმართვა არის შემცირებული, ასე გვყავს ჩავარდნები დოზებთან მიმართებაში. აი მაგალითად რაღაცა ნაწილმა გაიკეთა რომელიღაცა ვაქცინის პირველი დოza და ჩვენ ვიცით რომ ეს სხვა სხვა ვაქცინების როგორც წესი დაყופיლი არის დოზებად, ამას სხვა სხვა საფუძვლები გააჩნია, matcher is ისიც რომ ერთითი ეფექტები დაკლებათ იყოს გამოვლენილი და აღარ მიმართა უკვე მაგალითად მეორე დოზის გასაკეთებლად. ხო აი ეს სერიოზულ პრობლემათი იქნა გვექცა საბოლოო ჯამში. რა შეიძლება რომ ამ დროს გაკეთდეს? მინდა რომ მიმმართო მშობლებს. ყველა შემთხვევა არის ინდივიდუალური. არის ვაქცინები ertheuli, რომელ რომლის გაკეთებას უფრო სასარგჭო აზრი აღარა აქვს, არ აქვს იმის გამო რომ ეს ინფექციური დაავადება საშში შე არის ცირეცლოვანი ბავშვებისთვის. და მაშინ იყო რელევანტური რომ გაეკეთებინათ მაგრამ უმეტესობა ვაქცინების ასე არ არის და შესაბამისად შესაძლებელი არის ამ კალენდრის აღდგენა უბრალოდ ერთი ადამიანი ყველასთვის ერთ ზოგად რჩევას ვერ მოგცემთ შესაბამისად თქვენ თითოეულ მუნიციპალიტეტში გყავთ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრები გყავთ თქვენი ოჯახის ექიმები პედიატრები არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ოფისები ესენი არიან ის ადამიანები ვისაც შეუძლია თითოეული მომართვის საფუძველზე ინდივიდუალური გეგმის გაკეთება დოზირების გადანაწილება და აღდგენა კალენდრის ფაქტობრივად ჩვენ ახლოს საუბრობთ ინდივიდუალურ კალენდარზე თითოეული სახელმწიფოს მოქალაქისთვის ეს შესაძლებელია а мы сталкиcinebs chveni kanomdeblobats es sameditsina twalsazritsitats migebulia da shesazlebelia da sheudzliat chvens mokhalakheebs rom aiam servisit isargeblat gasekepia madloba zalyan dida eteris bolos minda kitkhol zogada rat tsvililebebi ari es takot profilaktikuri atsrebi esero kalendarshi shesuli am etapze amit mindo da ro dametsqo zalyan didi madloba makram kamomcha itom rom ai gushindeli siakhle gvaqs ეს არის კიდევ ერთხელ გაფართოვდა ჩვენი ათრების ეროカルენდარი და ძალიან მნიშვნელოვანი თვლिलेვა იქნა შეტანილი ეს არის papilomavirusის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ასაკობრივი ჯგუფების გაზრდა. ახლა რა რა იგულისხმება? ამ ეტაპზე თევანდელი დრის თომარეობით 45 წლის ასაკის ჩათვლით ქალებს შეუძლიათ მიმართონ ვაქცინაციის პუნქტებს და გაიკეთონ ადამიანის papilomavirusის საწინააღმდეგო ვაქცინა სახელმწიფო დაფინანსებით. ა რაც შეეხება ვაჟებს ვაჟებისტვის ესსასაგე განისაზრა 27 წლამდე ანუ 26 წლის ასაკის ჩათვლით ეხა ეს ზოგადად როგორც ხდება და რატო არის მნიშვნელოვანი მოდით ორი სიტყვით ამაზე აუცილებლად ვისაუბროთ პაპილომავირუსი ადამიანის პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენაა რაც კი კაცობრიობას გააჩნია იმიტომ რომ ჩვენა ვაქცინას უწოდებთ ხოლმე კიბოს საწინააღმდეგო ვაქცინას იმიტომ რომ პაპილომავირუსები ადამიანის პაპილომავირუსები ეს არის დიდი ოჯახი ვირუსების რომელთა სხვადასხვა ტიპის გამოვლინებები ახასიათებს ზოგი კანზე ზოგი ლორწოვან გარსზე ნუ ლორწოვან გარსზე რაც გამოვლენდება ხოლმე а მე მეტწილად დისკომფორტებთან ან ძიმე გარტულებებთან არის ასოცირებული და მათ შორის არის რამდენიმე სეროტიპი ანუ შტამი რომელსაც გააჩნია პოტენციალი რომ იქ სადაც თუ კი მოხდება კონკრეტულ კშოვილებში გამოიწვიოს მისი გადაგვარება და კიბოს განვითარება. აი ამ სხვადასხვა შტამს შეუძლია ოთხი სხვადასხვა ტიპის კიბოს გამოწვევა, ამ ოთხიდან ერთ-ერთი გახლავთ საშუალოსნა სკაის კიბო და რატომ ამახვილებთ ამაზე ყურადღებას? იმიტომ რომ ის არის თავისი მიმდინარეობით და თავისი გავრცელებით ერთ-ერთი ყველაზე საშიში და სერიოზული გამოწვევა ჯანდაცვის სისტემისთვის და ქალთა ციტოცხლის აი ძალიანშირათ უქმნის ქალების ციტოცხლის საფრთხეს საქართველოში სტატისტიკურად ყოველწლიურად 200 ქალი იღუპება ადამიანის პაპილომა ვირუსით გამოწვეული საშვილოსნოს ყელის კიბოთი და ეს შემთხვევები თავიდან იქნებოდა აცილებული, ის ადამიანები ვაქცინირებულები რო ყოფილიყვნენ. სწორედ ამიტომ გაფართოვდა ეს პროგრამაც რო რაც შეიძლება მეტი ადამიან يعني მოიცواس რომ ასეთი ძიმის შედეგებისგან იყოს ვიყო დაცულები თუმცა ყო აი ხშირად ჩვენ შეკითხავთ გისვამენ ხოლმე რომ აბა მაშინ ბიჭები რატო იცხრებიან ბიჭები იცხრებიან იმიტომ რომ უფრო იშვიათად მაგრამ ბიჭებს შეიძლება ვიზია ამ ვირუს ძიმეკართულებების გამოყენება მათ შორის კიბოს განვითარება ფატების კიბოებსაც აუგობთ ხეს ან ატომიურ რაგებულებასთან არის დაკავშირებული და ასევე ეს რისკი რომ გამოვრიცხოთ დაუშვათ კი ბატონო თვითონ არ ვითარდება და დაბალია ალბათობა რომ განუვითარდეს ასეთი ძიმე შემთხვევები გაიზდება ეს ბიჭი და მას ეყოლება პარტნიორი და არის ალბათობა რომ თვითონ კი არ განუვითარდეს ასეთი ძიმე დაავადება მაგრამ პარტნიორი რომელს დაინფიცირდება მასთან მივიღოთ აი ეს ძიმე შედეგები რომლებზეც ვისაუბრეთ ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ აიცრან როგორც გოგოები ისე ვაჟები რომ ჩავძვით გადაცემის ჯაჭვი და ჩვენამდე შეგვეძლება რომ ისეთი ძიმე დაავადებების გავრცელება შევაჩეროთ ჩვენს ქვეყანაში, როგორიც არის მაგალითად საშვილოსნოს ყელის კიბო ან სხვა ძიმე გართულებები, რომელსაც იწვევს ადამიანის papiloma virusi. ეს ინფორმაცია თითოეულ, აი, უკაცრავად, ცოტა გამიგრძელდა სიტყვა, მაგრამ მინდა რომ მივმართო თითოეულ სменას, რომელიც დღეს გვიყურებს, რომ აი იმაზე უყეთესი რა შეიძლება გავაკეთოთ თითოეულმა ჩვენგანმა მე თქვენთან თამთან ყაი ნებისმიერ ადამიანმა იმაზე უყეთესი ას გავაკეთებ თუ სხვა ადამიანის სიცოცხლის გადავარჩენთ აი ეს არის სიცოცხლის გადარჩენა რაც თავის გვერდით მდგომ ადამიანს მეზობელს მეგობარს ნათესავს ამ პროგრამის არსებობის შესახებ. ეს არის ძალიან დიდი საჩუქარი საქართველოს მოსახლეობისთვის, რომ ჩვენ შეგვიძლია ასეთი ძვირადღირებული ვაქცინა აქვს. რამდენი 1000 ლარზე ვლაპარაკობთ, მისი ღირებულება ასეთი არის papilomavirus-საწინააღმდეგო ვაქცინის. რომ აი ეს რჩევა მისცენ ეს ადამიანები, აიცრებიან და ძალიან ძიმეკართულებებისგან იქნები დაიცავენ სამომავლო თავს. მადლობა ძალიან დიდი და ნამდვილად სასიამოვნო სიახლე იყო გუშინ, სწორედ აი ეს რაც თქვენ გააშკერეთ და რაც და წეს და ასე თქვა. მადლობა ჩართვისთვის და საინტერესო ასე თქვა პასუხებისთვის ამ აქტუალურ თემაზე. დაგემშვიდობებით. მადლობა პარმატეებს გისურვებთ და ჯანმრთელობას თქვენს მაყურებელთან ერთად. вот оба ძალიან დიდი კიდევ ერთხე. ა მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრდით თუ როგორია ზოგადი მდგომარეობა პროფილაქტიკური აცრების ეროვნული კალენდრით გათვალისწინებული ვაქცინაციის შესახებ, ასევე რეკომენდაციების შეიძლება მივცეთ მშობლებს, რომელთა შვილებსაც დაბოულია, თأسევკოთ ეს პროფილაქტიკური აცრების ეროვნული კალენდრის ვადები და გას მოიცავს ზოგადად ჯანდაცვის მუშაკებისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროფესიონალების შესაძლებლობის კომუნიკაციის ხარდაჭერის პრო ამა ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობენ ჯანდაცვის მუშაკებისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროფესიონალების შესაძლებლობებისა და განვითარების კომუნიკაციის ხადაჭის პროექტის მენეჯერი თამთა ხუციშვილი და საქართველოს გაროს ასოციაციის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პროგრამის კოორდინატორი ზურა პალხანიშვილი. მადლობა დაგემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ.